97 წუთი გავიდა იმ პაუზებიანად. ალბათ ბოლო ბურთია. განმეორებით ამერიკელები შეაგდებენ ხა შერკინებაში ბურთს. კიდევ მიაჭუნენ ჩვენები ისინი არაგდებენ, აგდებენ, მე უკან დაიქეს აბუშერიძე მივიდა და ბურთთან და რა ხდება იქ ახლა? ჩვენ ხარეს დარჩა ბურთი სულიად აშკარად. ჩვენ აგვა ბურთი. ხაზე ხელი პასი ხაზე და ლევო. და ფეარიდან შეიძლება მაჩის მოკლე. მინიმუმ 17 და რეალიზაცია უნდა დავარტყათ. ამიტომ გეუბნებოდით რომ არანაირი სასწაულები არ ხდება, მხოლოდ ბოლომდეა თამაში, ბოლომდე. ნახოთ, აი კვირიკაშვილის პასი, შინებული პასი. და ლექსო გუგავა. ლექსო გუგავას ყველა აქეთ იყო შერკინებასთან. მოსული კვირიკაშვილმა დაინახა რომ ლექსო მარტო იდგა და მიჩა ის ძალი პასი. რა კარგად გუთთან. ვერაბ კვირიკაშვილი. ვერაბ კვირიკაშვილი. ჩვენი ნაკრების კოლორიტი. ვერაბ კვირიკაშვილი. კოლორიტიც და იმედიც დღევანდელ შეხვედრაში. 200 საოცრების მოწმენი უნდა გავხდეთ. გამორბენი, დარტყმა და ბურთმა გაიარა ძელებს შორის. მოგებულია საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების ნაკრების შეხვედრა საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა. დიო უდიდეს ბრძოლაში შინებულად დაამარცხა ამერიკის შეერთებული შტატების ნაკრები და ეს შინებულობა გამოიხატა ზუსტად იმ ბოლო დასკვნით ფაზაში, როდესაც ჩვენმა მორკინალებმა და ხაზის მოთამაშეებმა როგორც იქნა დაალაგეს და აწყვეს ის თამაში, რომელმაც გამარჯვებამდე მიიყვანა საქართველოს ნაკრები.